ინციდენტი გორში დაპირისპირება რამდენიმე წუთის წინ ყარალეთის დევნილთა დასახლებაში მოხდა. შეხლა შემოხვა ქართული ოცნების ლიდერების სტუმრობას მოყვა, როგორც მეცხრე არხის რეპორტიორი ადრილიდან იტყობინება. შეხვედრის ადრილას წინასწარ მობილიზებული იყვნენ ერთ-ერთ წოდებული ზონდერები. ერთ-ერთმა მადრანმა კახიკალაძეს სიტყვი არის შეურაცხყოფა მიაყენა, რამაც კონფლიქტის პროვოცირება მოახდინა. დაზარალებულთა შორის მეცხრე არხის დორის კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძეცაა, რა ხდებოდა წეროვანში, ის ახლა თავად მოგუყვება პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გამარჯობა. თქვენ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ რა მოხდა და როგორ დაიწყო ჩხუბი კარალეთის დევნილთა დასახლებაში. სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც ერთ-ერთმა ეგრეთ წოდებულმა ზონდერმა კახი კარაძეს უთხრა, რომ მისი ძმა მხოლოდ იმის გამო მოკლეს, რომ მან გამტაცებულებს ფული არ გადაუხადა. განსაკუთრებით აქტიურებდნენ გიგი გოჩაშვილი და ძმები კახნიაშვილები, რომლებიც დეპუტატ ბადრ ბასიშვილთან დაახლოებული პირები არიან. ეს დეპუტატი კი ყოველთვის ზონდერ ბრიგადებთან ასოცირდება. ჩხუბის დროს დაშავდა ქართული ოცნების რამდენიმე წევრიც. დაძაბულობამ პიკს მაშინ მიაღწია, როდესაც ეგრეთ წოდებულმა ზონდერებმა ქვების როლა დაიწყეს. ქართული ოცნების რიგი წევრებთან ერთად ქვების როლის დროს დაშავდნენ ჟურნალისტებიც. დაშავებულთა შორის არიან ინფოცხას გადამღები ჯგუფები და თრიალეთის ჟურნალისტი ნინო ბოლაშვილი, რომელსაც რამდენჯერმე გაარტყეს ხელი. ქვები ასევე ჩვენს გადამღები ჯგუფსაც მოხვდა. ასევე ინციდენტის დროს დაშავდნენ დაიმტვრა ქართული ოცნების წევრების მანქანებიც. აწუთებში ¡Vamos! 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 ¡Vamos!
Ай, мне кажется, что вас и куда у нас не кадать.